მაგრამ მოხდა ის რომ უცებ სასტრაფო გამოვიძახეთ. ცუდად გახდა შეტევით ტკივილები ქონდა, მოვიდა სასტრაფო. Ну, არ ვიცი, ხა სასტრაფოს ითქვა ეგეთი რაღაცა, რომ რაღაცა ის აქვს შეტევა, აქვს უბრალოდ ფეხბურთი ითამაშა, მოვიდა და გადაღილობის გამო პაციენტზე ბორისზე თვითონ მეუღლე, ჩემ მეუღლეა, ну, მერე უცებ ტკივილებმა რომ იმატა, გაითიშა კაცი. მოკვდა და ხელოვნური ის თქვა და იმით აპარა შოკებით, ელექტროშოკებით გამოიყვანეს მდგომარეობიდან. პრინციპში საავადმყოფოში მივყავით უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში, მართლა მძიმე მდგომარეობაში. 20 წუთი ქონდა ბოლოს გული გაჩერებული, გადარჩებოდა თუ არ გადარჩებოდა, არ ვიცით. ძალიან დამძიმდა მდგომარეობა. ახლა რაც შეიძლებოდა მე ექიმებზე არანაირი პრეტენზია არ ვქონდა, იმიტომ რაც შეიძლებოდა ყველაფერს უკეთებდნენ, რომ გადარჩენილიყო პაციენტი. უბრალოდ ეს თანხებია, აი არ ვიცი, თვითონი კლინიკაში თქვენ არ იცით რა ხდება, დაბლა 13000, 15000, 25000 ყველა პაციენტი აი ამ თანხებზია ლაპარაკი და ეუბნებიან რომ ამ თანხებს თუ არ მოგვიტანთ, უნდა მოგვიტანოთ. ყველა იქ 1 4 5 ვიცნობ იქ ვინც არის და აი ყველას ახალ ზოგს, ახალგაზრდა ზოგს, მეუღლე ზოგს, მა ზოგს, რაღაცა და ისეთ მდგომარეობაში არიან, რომ ყველა ყიდია ყველაფერს, რომ ელემენტარულად გადაარჩინონ. თქვენი ვინა ჩადებულია? ხელშეკრულება მოხდა ეს. ხელშეკრულება, მაშინ იურისტმა გითხრა ეგეთი რაღაცა. მე შემიძლია ხელშეკრულებით გაგატანოთ, მეთქი ხა ხელშეკრულებით რომ გაგვატანოთ, ერთ კვირაში ამ თანხას ხა პასუხს ველოდებთ. ერთი თვეს ვადას მოგცემთო. არ არისო პრობლემაო ეგეთი რაღაცა გითხრას. ერთი თვის ვადას მოგცემთო და ნუ გადაიხადეთო რეესტრში თუ არისო გატარებულიო ვინმე სახელზე რამე ქონებაო. ჩემ დედამთილის სახელზე თავისთავად ეს ერთი სახლი გვაქვს, ჩემ დედამთილის არის ეს სახლი. ეკონომისტისთანაც მე გამიშვეს ეს იყო, ეს არის მერაბ ზაიცევი, ვინც დაგველაპარაკა და მოგთხოვა რომ თანხა უნდა გადა. მე ვარ გეუბნებითო პაციენტს არ გატანთო. თანხა გადაიხადეთ ჯერო და როგორც წამომიყარა პაციენტის საბუთები არისო მზად და გაწერის საბუთები მზად არისო და არ გუშობდნენ იქიდან სანამ თანხები გაარკვიეთ, ექიმები გაარკვიეთ თანხებზე და ილაპარაკეთ რაშვები. მე ვთხოვე რომ ძალიან გთხოვთ მეთქი ჩემ მეუღლესთან მეთქი ექიმს პირადად ვთხოვე რომ თანხებზე არ ილაპარაკოთ მეთქი, იმიტომ რომ არ იცი მან რო ეს თანხები იცოდეს მართლა ძალიან ინერვულებს და განიცდის და შეიძლება მართლა მეორე იმპაქტი მიიღოს. ერთი დღე რა იქნება? 1200 ლარი გითხრეს რეანიმაცია აპარატზე. სავარაუდოდ, შეიძლება მეტიც ყოფილიყო. ჩვენ არ ვიცით რა, როგორ, რანაირად თანხები. პალატა 300 ლარი და იქ რო დავრჩენილი ყავით ჩემ პაციენტთან, 50 ლარი კიდე მე უნდა გადამეხადა და ვერ ვრჩებოდი იმის გამო, რომ 50 ლარის საშუალება ნამდვილად არისო, რომ დავრჩენილი ყავი და რო ვთხოვე რომ მეთქი პირველ დღეს დამტოვეს, იმიტომ რომ ძალიან ძიმე იყო და როგორ იმოქმედებდა დავრჩი. მეორე დანარჩენ წებში არ დამტოვეს, იმიტომ რომ არაფერ შეიძლება აქ დარჩენაო და ის განიცდი და ხوار ვეთყოდი ხო ჩემ მეუღლეს რომ 50 ლარი უნდა გადავიხადო აქ დარჩე, იმიტომ რომ გიждდებოდა ასეთ რაღაცებს. პაციენტი მოყვანილი იყო კრიტიკულ მდგომარეობაში, უმძიმეს მდგომარეობაში, ვტარდებოდა რეანიმაცია, ჩაუტარდა გამოკვლევები, 4 ჯერ ჰქონდა გულის გაჩერება და რეანიმაციული ღონისძიებების შედეგად აღდგა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და აბსოლუტურად სტაბილურ მდგომარეობაში გაწერილი იქნა ბინას. Ну, ვინც იხდის, იხდის, ვინც ვერ იხდის, ფორმდება შესაბამისი დოკუმენტი, რომ დაუშვათ ამ ადამიან პაციენტმა, ეხლა კონკრეტულ შემთხვევაში კი ბატონო მიხაილო ბორისმა ვერ გადაიხადა 2000 ლარი, მაგრამ ვერ გადაიხადა 11500 ლარი. მას გაუფორმდა შესაბამისი დოკუმენტი, რომელიც არის აბსოლუტურად იურიდიული ფორმით სწორად მოცემული და აქ მე საგანგაშოს მანდამაინს ვერაფერს ვერ ხედავ. ერთი თვის გასული შემდეგ ერიცხება 0.1% ჯარიმა და იმში ეს არის გადაიხადა რა ფორმით? კი ბატონო. ეს არის კიდევ მეორე იურიდიულად სწორად განმარტებული და სწორად მოცემული დოკუმენტი. ხოლო რაც შეეხება საჯარიმო სანქციებს, რომელიც არის შეკვენი მოცემული, ესეც ჩვენი ქვეყნის იურისპუდენციიდან გამომდინარე არის შეკინ ჩადებული. Ну, ჩვენ არა გვაქვს ის ძალა, რომ ასეთი კატეგორიის პაციენტებისგან თანხა ამოვიღოთ. Ну, რჩება ეს თანხა. რჩება, შეიძლება დებიტორად. რა თქმა უნდა. Да, ასევე რჩება მეორე ჩვენს რჩებით მოვალეებაც საავთიაქო ბაზებზე. ხო, ანუ მათ თქოს, რომ რაღაც დედამთილი ვისაც გინა არის გაფორმებული თქო. ბორისის მეუღლემ გითხრა,
მას დინის საბუთები მოატანინეს და არა ეგეთი რამე მე ეჭვმებარება აქ თუ ვინმე ჩაიდინ. არა ეს უბრალოდ მათ ეხლავი კატეგორიულად ვამბობ რომ ესეთ რამე არ იქნება. ეს არის აბსოლუტურად არასწორი ინფორმაცია მიღებული, რომელიც ძალიან ცუდი არასწორია ეს ინფორმაცია.